2019 წელს ბიბლუსის ამ დროისთვის ბაზრის ყველაზე დიდი მოთამაშის შემოსავალი 31 მილიონი ლარი იყო, 2018 წელს კი 27.5 მილიონი ლარი, რაც ნიშნავს იმას, რომ ბოლო მონაცემებით კომპანიას შემოსავლებში ზრდა უფიქსირდება. წიგნის გამომცემლობებში ბაზრის მნიშვნელოვანი მოთამაშე არის პალიტრაელი, რომელსაც 2019 წელს 12 მილიონი ლარის გაყიდვები ჰქონდა, 2018 წელს კი 11.5 მილიონი ლარის. რაც შეეხება ბაკურს ულაკაურის გამომცემლობას, 2019 და 2018 წლებში 9 მილიონი ლარის გაყიდვები დაუფიქსირდა. სექტორმა ორ ლოკდაუნს გაუძლო და მაღაზიების ხშირი დახურვის მიუხედავად მომხმარებლების შეცვლილ ქცევას მაინც აღყვა. შედეგად კომპანიებმა აქცენტი მხოლოდ წიგნების ელექტრონული ვერსიების გაყიდვებზე გააკეთეს. თუმცა დაშვება აქაც ჰქონდათ და ეკონომიკური ვითარების გათვალისწინებით პირველი ლოკდაუნის დროს მკითხველებს წიგნებზე ცდომა უფასოდ შესთავაზეს. მომდევნო პერიოდში ბიზნესისთვის ონლაინ გაყიდვები გარკვეული შემოსავლის წყარო აღმოჩნდა. Თუმცა რა თქმა უნდა დახურული მაღაზიებით სექტორმა 2020 წლისთვის დაგეგმილი სასურველი შედეგი ვერ მიიღო. ზოგიერთ გამომცემლობაში, რომელიც წიგნის მაღაზიებს აცფლობს, ამბობენ, რომ 2020 წელი სხვა დანარჩენი ბიზნესების მსგავსად მათთვისაც რთული იყო. თუმცა მდგომარეობასთან ადაპტირება მაინც შეძლეს, ხოლო ზოგიერთ წიგნის მაღაზიაში აღნიშნავენ, რომ მათი სექტორი გასული წლის სირთულეებისთვის მზად არ აღმოჩნდა. ეთერში ბაკურს ულაკაურის დამფუძნებელი თინა მამულაშვილი გვერდება ამჟამად, რომელიც არსებულ პრობლემებზე ისაუბრებს და კომპანიის 2021 წლის გეგმებზეც გვიამბობს. მოგესალმებით თინა, დილომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Tina, ce nu așa u plus să tu cât companii șe să cebori ata soții celi rogori o sau mă gândesc mai sus am ogi ane bătui sau prept ori ata soții altra să cizi dana carge pe conda companias dar rogor șe zlo man gădat scopa să tu cât businessi simi știu strâm gaiet zlo am tuli perioade știu. Iroși mai mulți să ne trăm ori ata soții celi rat conda ce am de tălia tuli a făcută. Da, პირველი lockdown, mai tare propriu, ca și cum am aramenarit să dau roșie, trebuie să dau perile, ca în situația și, când ați acumulat pe ursiș, cu rest, mi dai să-ți rom, are o cină pilizus, a trașe, zbutuie, vim o cmete, da, da, ramdenat, și să trebuie li cu amatul im sahis, ca e davis, ar mai bama, choris, magalitat, stavidan, online ca e tu web șitski, ora, liște zbutuie, pita, și să vă misa, da, mă rog, da, mă rog, după ca mai zuia. Tumca, meore lockdown, istrăz, internet, agat, conda gaz, rebuli, rogor, nagadal, copili, avitro, meore lockdown, istrăz, ale strapat, mă va harha, adaptația, a se scot redaxis, nacevi, chiar am ce e, redaxie, bogatul, distanțele mușau baze, race, hepa, magazie, spune privia, ragaz, cargo, etapze, cu take-away, specific mușau, холо, вот, тай, ингакитები ძალიან მალე ჩაირთო, ასე ვთქვათ, გაჩერებულა პრინციპში და გააქტიურდა, როგორც კი ლოკდაუნი გამოცხადდა. ანუ გარკვეული, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მიღწევა ის არის, რომ სწრაფად მოახერხეთ ადაპტაცია, თუმცა რა თქმა უნდა, დანაკარგები ჰქონდა ბუნებრივი. Radgan, Ignis, magazinul Zeko, cam șam tuhaș saubari, ჩნდება კითხვა, როგორ მოახერხა კომპანია, mai este online nacil zagadat, oba imitom rom, e sari sectorii, sadat si monhmare beli unda movites, num kithuri, albat monhmare beli sarkuia, tuhaș nacil sta unda șerci, sad kilze sa surul Igni. Rogor ședzeli, online nacil zagadat, oba, dar am de na ta balans, sa ismi uhebeli și musavali tunda online gagidobma. Bună privire, online ca e doar bancina, doar da, balanța, da, vers, aș condamna în molodinit, însă imam hmare blebistui, se scarg oli și acolati, o da, companii stui se scarg oli și acolati, o este pe zonă, mai un pic, ce nu, că s-a cumat camartului site-i, condio, website-i, de cu apte hlați, romazăți mutimul at mușaut, da, va un job esept, da, când s-a putut să vedem, da, când a hapat, da, mi-am inițiat și rău, site-i, opili, o bagat, camartului, rău, este tehnicurat, a se vedem, mi-am inițiat de pista logistică, este natalitat, opili, o bagat, și s-a pamintat, ამაზე მუდმივად მუშაობდით, ხვეწდით, ვაუნჯობესებდით და ასე შემდეგ. Და მომხმარებლების დიდი ნაწილი სასიამოვნოდ გაოცებული იყო და მაგუბებს უჩვიდა, იმიტომ რომ იმაზე სწრაფად მივაწოდებ ხშირად წიგნები, ვიდრე მათ ჰქონდათ მოლოდინი, რაც ვფიქრობ ჩვენთვისაც ერთგვარი გამოწვევა იყო, როდესაც იმ პირობებში, როდესაც სხვა ტრანსპორტის საქმეა იყო და ასე შემდეგ, ბევრი შეზღუდვა როცა იყო. Ამიტომ ვფიქრობთ, რომ ვებსაიტი, რომელიც ჩვენ გავმართეთ და ერთ-ერთი პირველი, მე მგონი პირველი გამომცემლობა იყო საქართველოში, ვიდრე საკუთარი ვებსაიტი ჰქონდა.
ჯერ კიდევ 90-იან წლებში. ეხლა მეტი აქცენტი უკვე გადატანილი ვებსაიტზე და მიუხედავად იმისა, იქნება თუ არა ლოკდაუნი, ვიმედოვნებ, რომ კითხველების გარკვეული ნაწილი ზუსტად ჩვენი საიტიდან ვაკავრით იდან გაგრძელებს. Tina, ესეთი კითხვა მაქვს. დილომშვიდობისა, მადლობა სტუმრობისთვის, საქმიან დილაში. Კომპანიებისთვის დამახასიათებელი აი ამ ტიპის კრიზისებისას არის ორი მიმართულება და მე მაინტერესებს აი შემზღუდავი ღონისძიებები თვითონ ინდუსტრიაზეც რა ინფორმაცია გაქვთ, მაგრამ მაინც ცხადია სულაკაურის გაუნცელობის მაგალითზე ვინტერესდები თქვენი სტუმრობით, აი ესე სარგებლობთ ხოლმე როგორც წესი ვისთვის ბოროტად და ვისთვის ნუ ძირითადად მაინც უსაქმიანად რა. Პირველი ხომ არ შეექმნა კომპანიას მაინც პრობლემა ლიკვიდობასთან დაკავშირებით, მაინც საოპერაციო თანხებს გულისხმობ და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც მუდმივად ახასიათებს ამ ტიპის კრიზისებს და თქვენ საუბრობდით სიუჟეტში ვაქცინაციის მნიშვნელობაზე, რომელიც მიგაჩნიათ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვნად გამოასწორებდა ვითარებას, ეს სრულად გასაგებია, მაგრამ რამდენად გაქვთ მოლოდინი, როგორც ეს წამყვანი და გაუნცემლობის დამფუძნებელს, რომ შესაძლოა მომხმარებელმა კრიზისის ვითარებაში უფრო მომჭირნეობისკენ გადადგას ნაბიჯი. ჩვენ ყველას ამისი მოლოდინი გვაქვს, ეს არ არის, შეიძლება პანდემია 100 წელიწადში ერთხელ ხდება, მაგრამ კრიზისები რაღაცა სხვაგვარად არის და ხომ არა გვაქვს აი აქ რაღაცა გარკვეული რისკები, რომ ის მიმართება, რაც ბოლო პერიოდში მაინც იყო ლიტერატურასთან, ფლიანად წიგნთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული, შეიძლება შეფერხდეს. Მოგესალმებით, გიორგი. Რა თქმა უნდა, ამის მომდინები გვაქვს და ბუნებრივია, ამის მომდინი რო არ ქონდეს, უცნაური იქნებოდა. ვინაიდან ზოგადად ქვეყანაში შემცირდა მთლიანი შიდა პროდუქტი და მხოლოდ იმ შემთხვევაში არის მოსალოდნელი ზრდა, თუ კი მოსახლეობის დიდი ნაწილის ვაქცინაცია მოხდება, იმიტომ რომ ეს ბუნებრივად გამოიწვევს დასტაბილურებას ეკონომიკური მდგომარეობის. რა თქმა უნდა, ჩვენ ისევე როგორც ნებისმიერი ბიზნესის წარმატება თუ წარუმატებლობა დამოკიდებულია ზუსტად იმაზე, თუ როგორია ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი, მისი ზრდა და რამდენად არის გარკვეული თანხები მოსახლეობის და რა თქმა უნდა არ გვაქვს იმის ილუზია, რომ იმ სიტუაციაში, როდესაც ადამიანებმა ძალიან ბევრმა ადამიანმა სამწუხაროდ დაკარგა სამსახური შესაბამისად დაკარგა შემოსავლები, ჩვენ რაღაც დაავადებისებურ ზრდას განვახორციელებთ. ძალიან რთული იქნება, თუმცა ჩვენ ვეცდებით, რომ განვითარდეთ და თქვათ გაყიდვების ახალი გზები მოვძებნოთ, იგივე თქვათ ახალი პროდუქტები შევთავაზოთ მომხმარებელს, მაგრამ ბუნებრივია ჩვენი ისევე როგორც ბევრი სხვა ბიზნესის ზრდა და განვითარება დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვითარდება ქვეყნის ეკონომიკა. ეკონომიკა მთლიანობაში, კი, გასაგებია. Ანუ არის კიდევ ერთი თემა, რომელიც ყოველთვის თითქმის ყველა ინდუსტრიასთან მკითხულობ, როგორ მიმდინარეობს ურთიერთობები საფინანსო ინსტიტუტებთან, ანუ გულისხმობ კომერციულ ბანკებთან, სხვადასხვა ვალდებულებები ახლავს ყველა ბიზნესს თინა ჩვენ გარშემო და შესაბამისად აქ ხომ არ არის რაიმე ტიპის რისკები, რომელიც კონკრეტულად თქვენს გამომცემლობას ამ მთლიანად ინდუსტრიას შეიძლება უქმნიდეს გარკვეულ საფრთხეებს. Arăsnabet mierot, ჩვენი კომპანია საკმაოდ ძლიერია, ლიკვიდობის პრობლემას რაღაცა ხცენ არ გვაქვს და არც ბანკებთან არანაირი სირთულე არ ქონია, იმიტომ რომ ესე მოხდა, რომ ლოკდაუნის დაწყებამდე დავფარეთ ყველა ის სესხი რაც ქონდა და შესაბამისად ახლა ამ გამოწვევის წინაშე საბედნიეროდ არ ვდგევარ. Ამაზე სულ მახსენდება თქვენს გემახსოვრებათ, თინა, ეროვნულმა ბანკმა შემზღუდავი ღონისძიებები, შემზღუდავი არა, უფრო ისეთი რეგულაციები რო შემოიღო, რამაც გარკვეული ინდუსტრიების გულისწყრომა რომ გამოიწვია და შემდგომ მოხდა ეს პანდემია, რამაც ერთბაშად ესე გამოვიდა, რომ საფინანსო სისტემა საკმაოდ მომზადებული შეხვდა ამ ვითარებას და მე მიდიოდა
Cum robară cu vagoneta de micot, oro, pandemia și ele bani mochte, s-o da, imitom dat, s-a ieșit, s-o da, ironizie, s-o da, s-o da, ira, imitom gam, ca s-a regulație, bine, hai să gamă uidaro, pacursul la cauris management, ma, ragața ganciurita, e treaba, da, este tau și valde bule, bine, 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 s-ar comerciul banc, e și da, parada, imaze upro, am aga ce, uite, mi-am gonit pandemia, ce am te lobas ghisurul, bine, da, narcenic business, e se gamă uida. Nu, ეს არ ვიცით, სრულიად შემთხვევით მოხდა სიმართლე გითხრათ, რომ გადავხედეთ ჩვენს გომარობას, ესეთი გადაწყვეტილება მიიღეთ, რა თქმა უნდა, ფინანსურ ერთთან ერთად და საბედნიეროდ ძალიან მიხარია, რომ სწორი გადაწყვეტილება მიგუღია. ეხლა როგორც წესი ამ განჯოვათ. პანდემიის განჯოვა სამწუხაროდ არ შეიძლება. Da, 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 ჩვენ ინდუსტრიასთან თუ მაინც რაღაცა დამატებითი ვთქვათ მნიშვნელოვანი იქნებოდა თვითონ ინდუსტრიისთვისაც. Principiul economic გახსნა, მე მგონი კი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ეკონომიკა, მთლიანად ქვეყნის ეკონომიკა არის. Ყველა სექტორი ერთმანეთზე გარკვეულად არის ხო გადაჯაჭვული და ერთგვარი ჯაჭვია, რომელსაც რომელიც გარკვეული ნაწილები გაწყდა ან დაზიანდა სერიოზულად და მე ასე აუყურებ ამას, რომ რეალურად მთლიანი ეკონომიკის გაჯანსაღება, მისი ცალკეული სექტორების გაჯანსაღება მთლიანად გამოიწვევს ყველასთვის დადებით შედეგს მოიტანს და რა თქმა უნდა, როდესაც თქვა ერთი სექტორი, მაგალითად ჰორეკა სექტორი ოტრდება ან ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვარდება და შესაბამისად იქ ნაკლები თანხები ბრუნავს, ეს უარყოფითად აისახება სხვა პირს. Თინა, დიდი მადლობა, წარმატებები, გამომცემლობა ბაკურსულაკაურს და ბაკურსულაკაურის გამომცემლობას, წარმატებები თავად თინა მამულაშვილს, იგი დამფუძნებელი არის მარჩეულებრივი გამომცემლობისა და მთელ ინდუსტრიას წარმატებას უსურვებ. Დიდი მადლობა.